მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ სასა და ვიმყოფებით მაღაზია ელექტრონიკაში. მინდა წარმოგიდგინოთ სენკორის ვაკუუმის ბლენდერი, რომლის მოდელიც ქვემოთ გამოშვება, აღწერა შეგვიძლია დავიწყოთ განხილვა. Senkor SBU 787 BBK. ვაკუუმის ბლენდერი, რომელშიც შესაძლებელია პროდუქტი დავაკუუმოთ და შეინახავთ და გეცოდინებათ, რომ ეს პროდუქტი არ გაგიფუშტებათ რამოდენიმე საათი. მისი სიმძლავრე 1500 ვატი, რაც შეხება ბრუნვის სიჩქარეს 28000 ბრუნვის წუთში. ის თავისუფლად ერევა ყინულსაც, რაც შეხება კონტეინერის მოცულობარი ლიტრა და 500. მას ასევე მოჰყვება მშრალი პროდუქტისთვის დასაქუცმაცებელი კონტეინერი, სადაც შეგიძლიათ ნებისმიერი მშრალი პროდუქტი დააქუცმაცოთ. მისი პროგრამების რაოდენობა არის 7, ასევე მას მოჰყვება 2 თერმოსული ჭიქა. ასევე შესაძლებელია ჭურჭლის მანქანაშიც გარეცხოთ ეს კონტეინერი. Da, de asta am făcut ceva YouTube arhi electronica, da, ce este cel subscribe arhi las, ca activ, să aveți hilă, că mai sunt ceva video, bida, da, zăret comentarii, știu, m-am denumit video și risc în hilă să-i subiect. Mă chidă, am și de obicei, am o altă ședere. Trebuie.